ძალიან საინტერესო თემა, რომელიც უკავშირდება საქართველოს ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელი კომისიის სიახლეებს და პროექტებს, რომლებიც ბოლო ორი წლის განმავლობაში განვითარდა. Მაგალითისთვის შეგვიძლია დავასახელოთ 2021 წლის თებერვალში დაწყებული პროექტი, რომელიც დააფინანსა ევროკავშირმა და რომელიც მოიცავს განახლებადი ენერგიის რეგულირებას საქართველოში. Ასევე მნიშვნელოვანი თემა არის დიგიტალიზაცია და ჭკვიანი აღრიცხვა, გაციფრულება და ჭკვიანი აღრიცხვა, რომელიც განსაკუთრებით საინტერესო იქნება ალბათ ყველა აბონენტისთვის. Visează electronica de spălare a cușacșii. Am cuvântul preț. Tânda capșirea bici, cunoști umar tânărtat. Visează obraz studiul și vătăt umar schema guvernată. Romelți găclat. Semek este hamjul domare, bătut David Narmania. Da, cunoaște anam eterși schema uidorit. Manam de zustat vajam ebdit ham urtulian. Şe de gips. Romelți am şe guzli am urbas. Tabuziarot. Moge salm ebdit gamar joba. Şe guzli am iuquet. Tân mîm de urbit. Energii. Ganachle bade energii regulire bisecit. Ca şe de gădavit. Ganachle bade energii. Ma urbil marogai cos. Ai bătut David, tu ești expert, ai gândit că răgăbim să. Marti, eu adu tot cu ganachleba de energie. Esari energia, romulit sari ușreti, anu romulit. Mi-a xadat dimisaru ertchelu cu evoluția națiunilor. Armă bise procesi, iscolavat, să se tocat miigres, pomovalșit, națiunilor. Și să bem însă hidroresurse vim, zis energia, caris energia, aseve bolu perioci activurat amovida ganachleba de energie, schwa nătsparove bici. Ari, să se tocat, tavari ram, romulit cu atelius energie, dar romulit tavari accentic. Ai teva romulit. Ai sapă în sudă context, ce geame, atunci am hanam de ram de nimetri tadre, ori se tocat, tu se gândit, cu tocat, am urțe lița, ce tocat ram, nici să vă rulepule. Eurocaușeris, ta finanțebit, centan comisia și bolorul ți-a lizganul lobaji ori proiecti gan horțilda, erti mișolovani proiecti sorit gan ahleba de energie, bis gan uitare, bis halșeț obas, i s-a hauda miznat holo meore proiecti esiho, ușualod energetici sectoris da, ma regulire beli berget ebis, se tocat digitalizația asta, nu gați frule bastan, dacă uși reguli proiecti. Eroli zalian mișolovani proiecti, iho centus, vineidan, ჩვენს ევროპელ პარტნიორებთან და კოლეგებთან ერთად, როგორიც არის ავსტრიის მარეგულირებელი უწყება, იტალიიდან იყვნენ ჩართულები, ასევე ევროპული გამოცდილების, ასე ვთქვათ, შესწავლა, გაზიარება და ამ ყველაფრის ადგილობრივ სისტემასთან და საჭიროებებთან ადაპტაცია. აქ ანოტაციაში წერია, რომ სემეკის თანამშრომლებს მიეცათ მეტი შესაძლებლობა, რომ უკეთესი მუშაობის სისტემა შეექმნათ. ეს თუ აისახება აბონენტებთან უკეთეს მუშაობაზე? აისახება, რა თქმა უნდა, რამდენიმე პროდუქტი ჩვენ მივხვდავთ იმისა, რომ COVID პერიოდი იყო, როცა გვიწევდა თავიდან მუშაობა, რამდენიმე ესე ვთქვათ პროდუქტი მომზადდა და ჩაეშვა კიდეც, როგორიც არის ინფორმაციის, ასე თქვათ, ელექტრონულად გასვლასთან დაკავშირებული საკითხები, როგორიც არის იგივე თქვათ, ახალაშენებულ კორპუსებში ჭკვიანი მრიცხველების დამონტაჟების აუცილებლობა, რაზეც ჩვენ სპეციალური წესიც მივიღეთ ამასთან დაკავშირებით და შესაბამისად ყველა ახალაშენებული საცხოვრებელი კორპუსი, რომელიც 2021 წლის ოქტომბრიდან შევიდა ექსპლუატაციაში, უნდა იყოს სწორედ ჭკვიანი მრიცხველებით აღჭურვილი, სადაც Armova, იგივე თქვათ, ენერგოკომპანიის თანამშრომელი აღრიცხვაზე, მექანიკური, ასე თქვათ, შეცდომებთან დაკავშირებული საკითხებიც, რა თქმა უნდა, იქნება. Დენის კაცი. Მაგრამ სახლში არ ხარ, გიტოვებენ წერილს, ვიყავი, დამირეკე, გადმომეცი ციფრი, ხო, აგრეთვე. ამავდროულად ძალიან კარგი ანალიტიკის საშუალებაც არის, მომხმარებელს შეუძლია თვითონ აკონტროლოს თავისი მოხმარება, შეხედოს, იგივე თქვათ, არ ჩავიდეს მრიცხველთან და არ შეამოწმოს რამე. Და არ დავიწყდეს, გადახდა და აკონტროლოს. კი, ასევე მნიშვნელოვანია ის, რომ ჩვენ იგივე ძალიან ფართო პოპულარიზაცია გავწიეთ და მარეგულირებელი ნორმები დავხვეწეთ სწორედ ამ სახლის სახურავებზე განთავსებული მზის პანელების, თქვათ, გამოყენების ნაწილშიც და ძალიან პოპულარული გახდა ბოლო პერიოდში. 2016 წლიდან დაიწყო სენეკმა ამის რეგულირება, თუმცა მას მერე, რაც 100-დან 500 კილოვატამდე გავზარდეთ, იგივე თქვათ, დადგმული სიმძლავრე. მას შემდეგ, რაც 5 წლის განმავლობაში ქსელური შეღავათები დავადგინეთ და ასე შემდეგ, დღეის მდგომარეობით თითქმის 40 მეგავატამდეა სხვადასხვა, ასე ვთქვათ, ფიზიკური და იურიდიული პირების მიერ დამონტაჟებული, ასე ვთქვათ, ესეთი ტიპის მოწყობილობები, რომელიც გვაძლევს ენერგიას, ანუ განახლებად წყაროს. ეს ენერგიის როლი. კი ბატონო, შესამჩნევია და
განსაკუთრებით ესე თქვათ არის სპეციალური ესე თქვათ რადიაციის რუკა, რომლის მიხედვითაც შეგვიძლია დავადგინოთ რომელ ტერიტორიულ ერთეულში როგორი იქნება გამომუშავება. ბატონო და აი ეს მინდოდა მეკითხა, აი სუ ბავშვები და მესმოდა ეს მზის ენერგია და ხშირად იყო ლაპარაკი იმაზე, რომ ეს არის მითი, რომ საქართველოში ეს მზის ენერგია ვერ იმუშავებს. აი ჩვეულებრივმა ხალხმა რომ გაიგოს, ეს არის პერსპექტიული ჩვენი ქვეყნისათვის? Ეს არის პერსპექტიული საბაზისო არა, ამიტომ რომ საბაზისო ჩვენთან მაინც ჰიდროენერგია, ვინაიდან ჰიდრორესურსებით მდიდარი ქვეყანა ვართ, უფრო წყალუხვი და შესაბამისად ჰიდროთი შეგვიძლია ვარეგულიროთ სისტემა და ვმართოთ, თუმცა დამატებითი ძალიან მნიშვნელოვანი წყარო ჩვენთვის არის, როგორც მზის, ასევე ქარის ენერგია. იგივე თქვათ ინდივიდუალური საცხოვრებელი სახლი სახურავზე რო დავამონტაჟოთ, ინვესტიცია რაც უნდა ჩავდოთ, ხო დაახლოებით 5-6 წლის განმავლობაში ამოვიღებთ ამ ჩადებულ ინვესტიციას და შემდეგ უკვე პრაქტიკულად უფასო დენი გვაქვს. ისევე როგორც ეს არის წარმოებების შემთხვევაში და მას შემდეგ რაც 100-დან 500 კილოვატამდე გავზარდეთ ჩვენ ესე ხო? რადგან რომ ძალიან ბევრმა წარმოებამ და ორგანიზაციამ გააკეთა და 500 კილოვატიანი ესე თქვათ მზის პანელები დაამონტაჟეს საკუთარ ტერიტორიებზე. ჭკვიან ბრიცხოლზე კიდევ ერთხელ მინდა კითხოთ ესეთი რამ. აქ წერია, რომ 2021 წლის შემდეგ, რაც აშენდა მრავალბინიანი კორპუსები, აი აქ უკვე ჩაიდო ეს ახალი პროექტი. ანუ ეს იგულისხმება, რომ ძველ კორპუსებში, ძველ სახლებში ეს განახლება ვერ მოხდება და მხოლოდ აშენებულ ახალ აშენებულ კორპუსებზე მოქმედებს. ახალ აშენებულ კორპუსებში და საცხოვრებელ სახლებში, ისევე როგორც სადაც ყენდება მზის ბატარეები, იქ აუცილებლად ახალი ესეთი ჭკვიანი ბრიცხველი ყენდება. ეს ვალდებულება ჩვენს მიერ ჩადებული კომპანიებს, ხოლო რაც შეეხება ძველ კორპუსებს და აშენებულ სახლებს, ეტაპობრივად როცა ხდება მრიცხველების ჩანაცვლება, ახალი მრიცხველებიც აუცილებლად ჭკვიანი მრიცხველები უნდა იყოს. კომპანიები ამზადებენ და წარმოადგენენ ჩვენთან საინვესტიციო გეგმას და 5 წლის განმავლობაში ეტაპობრივად უნდა მოიცვალოს ეს მრიცხველები მონხარებლისთვის ყოველგვარი ზედმეტი საფასურის დაწესების გარეშე. ასევე წერია, რომ თავად საცხოვრებელ სახლებში და კორპუსებში ეტაპობრივად შეიცვლება. და თავად მობინადრეს შეუძლია აკონტროლოს მოხმარებული ენერგია, ტარიფი, რამდენს ხარჯავს და არეგულიროს თვითონ გადასახადს. ონლაინ ბანკივით არის. ონლაინ ბანკივით არის, კი ბატონო, მოხმარებელს ექნება საკუთარი გვერდი, უნდა ტელეფონში გახსნეს ამას, უნდა ასე თქვა კომპიუტერში და ნახავს პირველი რიცხვი და მაგალითად თქვა დღეს თუ 10 რიცხვია, რამდენი მოიხმარა ამ 10 დღის განმავლობაში. წინა დღეს შეადარებს ეკონომიას ვისწავლით და უფრო მოუწოდებით. და ბოლოს სანამ დაგემშვიდობებით უნდა გკითხოთ საერთო ჯამში რომ შევაფასოთ ევროკავშირის დაფინანსებით 5 ახალ პროექტს აწარმოებთ ასე ვთქვათ. აი კიდევ რომელია ისეთი რომელიც პირდაპირ აისახება მოსახლეობის კეთილდღეობაზე ელექტროენერგიის და წყალმომარაგების კუთხით. იშვიათი შემთხვევა როცა ევროკავშირის დაფინანსებული ორი პროექტი ერთდროულად ხორციელდებოდა ორგანიზაციაში, მანამდე სამი განხორციელდა ორი პროექტი, ესე იგი ერთი დასრულდა და ერთს ზეგ შევაჯამებთ. რაც შეეხება ახალ პროექტს, უახლახან ტაიექსის პროექტი დაგვიფინანსდა ევროკომისიის მიერ, რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვან საკითხს ეხება. აქაც ევროპული გამოცდილების გაზიარება იქნება ბატარეების საკითხებში, ანუ ენერგო დამგროვებლების საკითხებში, ძალიან მარტივად რო თქვა, იმიტომ რომ მაგალითად თქვა თუ მაგ სახლის სახურავზე მზის პანელები ხო დღისით გამოიმუშავებს და საღამოს მჭირდება ენერგია, ან თქვა წარმოებებს ორგანიზაციებს თუ სხვა დროს ჭირდებათ ენერგია და სხვა დროს აქვთ მათ ენერგიის წყარო, შესაძლებელი იქნება დაგროვება და რაღაცა პერიოდის მერე ასე თქვა ამის გამოყენება. აღნიშნული ძალიან აქტიურად ვითარდება ორ ქვეყანაში, ჩვენთან ჯერჯერობით სიახლეა, მარგულირებელი ნორმა არ გვაქვს, ამიტომ სწორედ ამ პროექტის ფარგლებში კარგი პრაქტიკის მაგალითებს ვნახავთ, ჩვენს ადგილობრივ საჭიროებას და სპეციფიკას მიუსადაგებთ და დავადგენთ მარგულირებელ წესს. ძალიან საინტერესოა, წარმატებებს ვუსურვებთ. ძალიან დიდი მადლობა. ყველა მიმდინარე და დაგეგმილ პროექტში, ჩვენი სტუმარი გახდა ცემეკის თავმჯდომარე ბატონი დავით ნარმანია, მადლობა სტუმრობისთვის.